მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა პოლიტიკური ასპექტები, მე კი მისი წამყვანი განსაციკლაური გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ბლოკ დემოკრატიული მოძრაობა თავისუფალი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ბატონი გიორგი ახვლედიანი და ასევე ბლოკ დემოკრატიული მოძრაობა თავისუფალი საქართველოს თბილისის მერობის კანდიდატი ბატონი კახა კუკავა. მოგესალმებით, ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვესტუმრეთ სტუდიაში. გამონახეთ დრო იმისთვის, რომ ვისაუბროთ იმ წინა საარჩევნო პერიპეტიებზე, რა მდგომარეობაში დღეს არის საქართველო და ქალაქების მაცხოვრებლები. არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, რომელზეც არაერთი პარტია თავის ხედვას და მოსაზრებას აფიქსირებს სხვადასხვა ტელეკომპანიის ეთერში. ჩვენ დიდი სიამოვნებით გითხოვთ ეთერს და გვაინტერესებს თქვენი პროგრამული ხედვა, იმ პრობლემების გადაჭრის გზები, როგორ ხედავთ, რატომ ვერ ჭრის სხვადასხვა პრობლემას დღეს არსებული ხელისუფლება და რას შეცვლით თქვენ ბატონო კახა თქვენგან დავიწყოთ. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის, პირველად ვარ თქვენ სტუდიაში და მინდა წარმატებები გისურვოთ, ფართო აუდიტორია და მაღალი რეიტინგი. რაც შეეხება ჩვენს პროგრამას, ადგილობრივ არჩევნებს ისეთ რო აქვს სპეციფიკა, ამიტომ პოლიტიკური პროგრამა ჩვენი არ არის ისეთი მასშტაბური როგორც საპარლამენტო არჩევნების დროს, იმიტომ რომ თვითონ თვითმმართველობის კომპეტენცია არის შეზღუდული. სამი ძირითადი ბლოკი არის და ნუ მე თანდათან ეთერში შეიძლება უფრო მეც სიღრმეებში შევიდეთ. პირველი ეს არის სოციალური ბლოკი. ჩვენ გვაქვს კარგად გაცნობიერებული ის, რომ საქართველო არის ღარიბი ქვეყანა, თბილისიც არის მეტწილად ღარიბი ადამიანების ქალაქი, ამიტომ ბიუჯეტი არ შეიძლება ჩვენთან იხარჯებოდეს ისე, როგორც შეიძლება იხარჯებოდეს მაგალითად მონაკოს ბიუჯეტი, რომელიც სხვა პრიორიტეტებზე არის ორიენტირებული. ამიტომაც ის 820 მილიონი, რომელიც თბილისის ახალი მერის გამგებლობაში მოექცევა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მეტწილად უნდა იქნეს აი ამ სულისკვეთებით გამსჭვალული. ჩვენ გვეგმავთ, რომ ამოვიღოთ როგორც ურუგვაის პრეზიდენტმა გააკეთა თავის დროზე თავის ქვეყნის ბიუჯეტში პრემიები, დანამატები, ავტომანქანების შესყიდვების, მომსახურების ხარჯები, კიდევ ბევრი სხვა ბიუროკრატიული ხარჯები ამოვიღოთ თბილისის ბიუჯეტიდან და გადავანაწილოთ ეს რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვან სოციალურ პროგრამაზე, მათ შორის ერთ-ერთი იქნება იპოთეკარების დახმარების ფონდი, რომელიც გვინდა შეიქმნას და ეს სახლიდან გამოგდების თემა თბილისში დამთავრდეს. მეორე მნიშვნელოვანი კონკრეტულად გულისხმობს ეს იმას, რომ ჩვენ გეგმავთ დაახლოებით 15 მილიონი ლარის გამოყოფას იმისთვის, რომ თბილისში როგორ ხდება ხალხის გამოგდება ბინიდან. ბევრი თაღლითური ოპერაცია არის და ფინალური ოპერაცია, манипуляция არის შემდეგი, რომ მაგალითად დედა ორ შვილთან ერთად თემქაზე ცხოვრობს ბინაში, რომელიც ღირს დაახლოებით $35,000. ეს მევახშე მიდის აუქციონზე. ეს აუქციონი არის ნომინალური, იმიტომ რომ როგორც წესი ასეთ ტიპის ბინას არავინ არ ყიდულობს თვითონ მევახშის გარდა. ნულოვან აუქციონზე ფასი 5, 6, $7,000 გადადის მევახშის საკუთრებაში მთლიანად ეს ბინა. ჩვენი ამოცანა არის რესტრუქტურიზაციის ფონდი იქნება მონაწილე ყველა ასეთი აუქციონის შემთხვევაში და 7,000-ად კი არ იყიდის ის მევახშე ბინას, 8,000-ად იყიდის თვითონ ამას თბილისის თვითმმართველობა და შემდგომ უკვე ამ გამოსყიდულ ბინას დაუბრუნებს მესაკუთრეს, ოღონ არა საჩუქრად, არამედ ეს იქნება გრძელვადიანი, შეღავათიანი გრაფიკი, დაუშვათ 10 წლიანი გრაფიკი და ამ ადამიანს მისი სოციალური მდგომარეობის გათვალისწინებით ექნება საშუალება, რომ იცხოვროს ბინაში. ეს გარდა იმისა, რომ არის სოციალურად ძალიან აქტუალური პროგრამა, იმიტომ რომ თბილისში მართლაც თითქმის მოსახლეობის ნახევარი არის ამ პრობლემის წინაშე, ყველას არ ასახლებენ დღეს, მაგრამ პრობლემური მოვალეა და შეიძლება ხვალ დაემუქროს ეგ საფრთხე. მეორე ბლოკი ჩვენი საარჩევნო პროგრამისა, ეს არის განსაკუთრებით თბილისში აქტუალური არის ეკოლოგია და ინფრასტრუქტურა. თბილისი არის ერთადერთი მეგაპოლისი ჩვენ ქვეყანაში, ამიტომ თბილისის პრობლემატიკა ამ თვალსაზრისით განსხვავდება სხვა ქალაქების პრობლემატიკისაგან. ჩვენ მიგვაჩნია, რომ თბილისმა უკვე მიაღწია და კარგი ხანია მიაღწია მოსახლეობის პიკურ მაჩვენებელს და თუ თბილისის მოსახლეობა კიდევ გაიზრდება, შეუძლებელი იქნება უბრალოდ ვინც გინდა აირჩიეთ მერე, შეუძლებელი იქნება ამ ქალაქის სწორი მართვა და დაგეგმარება, ამიტომ ჩვენ უნდა დავიწყოთ დეურბანიზაცია, უნდა აიგრძელოს მაგალითად იმ გამზერზე, სადაც ჩვენ ახლა ვართ, ჭავჭავაძის გამზერზე, ახალი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა ჭავჭავაძის გამზერზე და ვაკეში, ეს არის მავნებლობა უბრალოდ, ეს უნდა იყოს სისხლის სამართლის დანაშაული და იგივე შეეხება ნებისმიერ სხვა გამზერს, რომელიც არის უკვე დაპროექტებული. თბილისში საცხოვრებელი ფართი ზოგადად აღარ უნდა აშენდეს, გარდა იმ ტიპის გამონაკლისებისა, შეიძლება იყოს უკიდურესად იშვიათი გამონაკლისი, როგორც არის მაგალითად დირსი ან
ისეთი საცხოვრებელი რაიონი, სადაც შესაძლებელი არის ახალი ინფრასტრუქტურის შექმნა. ვაკეში, სადაც შენდება კორპუსი და ინფრასტრუქტურა ვერ აშენდება უბრალოდ იმის გამო, რომ ამისი ადგილი არ არის, ეს კორპუსი არის პრობლემა ყველა მისი მეზობლისთვის. იგივე ხდება საბურთალოზე და იგივე ხდება სხვაგან, ამიტომაც ჩვენი მიდგომა არის, რომ უნდა შეწყდეს საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობა და მთელი დარჩენილი ტერიტორია ქალაქის, მთელი დარჩენილი გამოუყენებელი რესურსი უნდა განაწილდეს სამ ძირითად პრიორიტეტზე, ეს არის მწვანე საფარი, ავტოსადგომები და ავტომაგისტრალები. გარდა ამისა, ჩვენ რა თქმა უნდა ეს ჩვენი ძველი თემა არის სიტი პარკი უნდა იქნეს გაყვანილი დედაქალაქიდან და კიდევ ერთი საზოგადოებრივი ტრანსპორტთან დაკავშირებით ჩვენ მიგვაჩნია რომ მოკლევადიან პერსპექტივაში მიკროავტობუსებიც უნდა ჩანაცვლებული იქნეს ავტობუსებით, იმიტომ რომ თქვენ ვერ ნახავთ თბილისის გარდა მილიონიან ქალაქს ევროპის კონტინენტზე, სადაც მიკროავტობუსები არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის ძირითადი სახე. და მესამე ბლოკს გამოყოფთ. ახლა ყველა პუნქტზე ბუნებრივია რომ არ გიორგის დროსაც ვითვისებ, ასე ვთქვათ. მესამე ბლოკი ეს არის საკითხი, რომელიც არის ექსკლუზიურად ჩვენ და ამაზე საუბარს ბევრიერიდება. თბილისმა უნდა შეინარჩუნოს თავისი ტრადიციული სახე, ეროვნული სახე და საქმე იმაში არის, რომ ის რომ ჩვენ გავხდით თავისუფალი სამყაროს ნაწილი, რასაც ბევრი დადებითი თვისება აქვს, ამას ახლავს თან თავისი რისკები, საზღვრები არის გახსნილი და თბილისში და ბათუმში დაიწყო ძალიან ინტენსიური ტემპებით არაბული და თურქული კვარტლების მშენებლობა, რაც ვიცით მე სადამდე მიდის ევროპის ქალაქების მაგალითზე, ჩვენ აუცილებელი არის დროულად, არა დაგვიანებით როგორც ამას მაგალითად გერმანელები და ჰოლანდიელები აკეთებენ, არამედ დროულად ავამოქმედოთ ყველა ის იურიდიული პროცედურა, რომელიც ასევე აპრობირებული არის სხვადასხვა ქვეყანაში, რომელიც ითვალისწინებს უკანონო მიგრანტების დეპორტაციას. უბრალოდ ციფრები მასშტაბებზე რო გქონდეს ჩვენს მოსახლეობას, ხანდახან ცდილობენ რომ ეს პრობლემა აი თქვა რომ ეს არც ისე მნიშვნელოვანი არის. ბოლო 3 წელიწადში 80,000 ბინადრობის მოწმობა გაიცა იუსტიციის სამინისტროს მიერ და ამაში არ შედის მოქალაქეობა კიდე რამდენს მიანიჭეს უკანონოდ და ძალიან საეჭვო საფუძვლებით. ხო, ანუ ეს უკვე 100,000 ადამიანზე მეტია. ეს მილიონიანი ქალაქისათვის არის ტრაგედია, იმიტომ რომ გადაამრავლეთ კიდე 3 წელიწადში რა შეიძლება მოხდეს, მე კიდე 3 წელიწადში და ძალიან ახლო პერსპექტივაში ჩვენ შეიძლება მივიღოთ იმ ტიპის რისკები, რაც ევრონიუსზე ალბათ ჩვენს მაყურებელს აქვს ნანახი უკვე რა ხდება პარიზის გარეუბნებში და ხანდახან გარეუბნებიდან როგორ ახორციელებენ შტურმებს და შეტევებს ცენტრალური უბნების მიმართულებით. ამიტომაც ჩვენი მიდგომა იქნება ის, რომ რა თქმა უნდა ყოველგვარი ძალადობის, ფობიების და ასე შემდეგ გარეშე საერთაშორისო პრაქტიკაში მიღებული იურიდიული პროცედურები იქნეს გამოყენებული, თუ ადამიანი აქ შემოდის როგორც ტურისტი და მე აქ საქმიანობას აგრძელებს არა როგორც ტურისტი, არამედ გავუვიდა მის ვიზას ვადამ, არა უკვე სხვა სახით უნდა ამოქმედეს დეპორტაციის იურიდიული პროცედურები. ხო, როგორ ფიქრობთ, ბატონ გიორგი, მოდით თქვენთან გამოვაკითხეთ. ხომ არ გამოიწვევს ეს უკმაყოფილებას საერთაშორისო დონეზე? მოგესალმებით. მეც პირველად ვარ თქვენთან სტუდიაში და ამიტომ ძალიან დიდი წარმატებები მინდა გისურვოთ და კეთილი იყოს ჩემი ფეხი. ძალიან მაღალი რეიტინგები და პროფესიონალი ჟურნალისტები. რაც შეეხება თქვენს კითხვას და რაც შეეხება რატომ ხდება ეს ყველაფერი ევროპაში და რატომ დგას ევროპაში სერიოზული პრობლემა, ამ პრობლემას უკვე ფესვები ძალიან შორს გაზდის გარდა იმ მიმართულებით, რომ თქვათ მიგრაციის კანონმდებლობა არ დასარეგულირებელი. აქ არის უკვე ღირებულებათა პრობლემა შემოდის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორ ღირებულებებს, ასე ვთქვათ, ერთგულებს, ვთქვათ, იგივე ევროპული სახელმწიფოების დიდი ნაწილი ბოლო ნახევარი საუკუნის განმავლობაში. ეს არის გამოკვეთილი, დეკლარირებული, ღიად გაცხადებული ულტრალიბერალური პოლიტიკა სახელმწიფოების მართვისა და ხელისუფლებისა, რომლებიც მართავენ ამ ქვეყნებს. ისინი ღიად აცხადებენ, რომ ანუ აქცენტი უნდა გაკეთდეს არა თვითმყოფადობაზე, არა ტრადიციებზე, არა ფასეულობებზე, ღირებულებებზე, რომლითაც ევროპა მოვიდა დღევანდელ დღემდე, რითაც ევროპა საერთოდ არის ღირებული, რითაც ევროპა არის საინტერესო, რითაც ევროპა არის მაგალითი მთელი მსოფლიოსთვის. არამედ აი ბოლო ნახევარი საუკუნის განმავლობაში ძირითადად ეს პოლიტიკა შეიცვალა და ყოველივე ამ ტრადიციული ღირებულების ნიველირების, გაუფასურების საფუძველზე წარმოიქმნა ახალი რაღაცა მულტიკულტურული სახელმწიფოების შექმნის მცდელობები. საბოლოო ჯამში იგივე ეს ლიბერალური ევროპა მივიდა იმ დასკვნამდე და იმ ცნობიერებამდე, რომ მულტიკულტურული სახელმწიფოები არ იქნება. იმიტომ რომ ყველამ დაინახა, რომ მულტიკულტურა იძლევა არა მხოლოდ იმ პროდუქტს, როდესაც აი კახა ჩამოთვალა პარიზში, იგივე ბრუსელში, აი ვიცით ხო მაგალითად იგივე ბრუსელში არის ეგეთი უბანი მოვენბეკი, სადაც უბრალოდ
აი ხა აქტუალური იყო ძალიან ამ ტერაქტების შემდეგ, პარიზში ტერაქტების ჩამდენი დამნაშავეები იმალებოდნენ და თავსაფარებდნენ ბრუსელში აი ამ უბანს და რამდენიმე თვის განმავლობაში ვერავინ ვერ შედიოდა ამ უბანში. და ბოლოს საჭირო გახდა მთელი სამხედრო ძალების, პოლიციის, სპეცდანიშნულების რაზმების ერთად კონსოლიდირება, რომ ერთ-ერთ უბანში, ბრუსელის, ხო, ევროპის დედაქალაქს რომ უწოდებს, აი იქ რომ შეეღწია და დამნაშავე დაეკავებინათ, წარმოიდგინეთ. აი ესეთი იმდენად ჩაკეტილი რაიონი არის ეს შუა ევროპის დედაქალაქში, რომელიც არის აი თქვათ, ხა იქ შერეული არაბულ, თურქულ, მუსულმანურ და ასე შემდეგ. აი აქამდე მივიდა მულტიკულტურალიზმი. ანუ კულტურები ერთმანეთს კი არ შეერწყდნენ და წარმოქმნეს რაღაც ახალი თავისუფალი საზოგადოება. არამედ არაბუნებრივად ერთად შეეცადნენ თანაცხოვრებას და კონფლიქტის მეტი არაფერი გამოიწვიეს. საბოლოო ჯამში აქამდე მივიდა ეს ყველაფერი და სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ევროპაში ხვდება, რომ ასეთი ლიბერალიზმით მხოლოდ და მხოლოდ თვითყოფადობას დაკარგავს ევროპული სახელმწიფოები. სხვათა შორის, ერთ-ერთი პირველი იყო გერმანიის კანცლერი, რომელმაც ღიად განაცხადა საერთაშორისო სამიზზე, რომ მულტიკულტურალიზმის ეპოქა დამთავრდა. არ გაამართლა, არ გამოგვივიდა და მოდით სხვა რამეზე ვიფიქროდო. მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ამიტომაც ვხედავთ ჩვენ უკვე რომ აი ეს კონსერვატიული, ტრადიციებზე ორიენტირებული ეროვნული პოლიტიკის ვთქვათ წარმომადგენლები ძალიან სერიოზულ წარმატებებს აღწევენ ეტაპობრივად ევროპულ სახელმწიფოებში. ამის მაგალითი იყო პირველ რიგში ვთქვათ იგივე ბრექსიტი ბრიტანეთში, როდესაც ადამიანებმა თქვეს რომ ჩვენ გვინდა შევინარჩუნოთ ჩვენი სახელმწიფო და არ გვინდა გოგლიმოგლივი დავთქვიფოთ ბრიტანეთი, აქამდე მოგვიტანია და სულაც არ გვინდა დავამსგავსოთ იმას, რის ნახვაც არ გვინდა, ხო? და არ გვინდა რაღაც ეს ყველაფერი რაღაცნაირად დაკარგოს თავისი თვითყოფადობა და გადადგეს ეს ნაბიჯი. იგივე ხდება გერმანიაში, იგივე ხდება საფრანგეთში. რომ აი ამ ბოლო, იმიტომ რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ პრაქტიკულად წამოვიდა ეს ტენდენცია ყველანაირი ასე ვთქვათ ეროვნულობის განადგურების, თითქოს და რაღაცა ეროვნულობა ხო დაკავშირებულია ლიბერალების შეფასებით ფაშიზმთან. ნუ თურმე ადამიანი თუ არის ეროვნული, თუ ვთქვათ ეროვნულ ღირებულებებს, პასეულობებს პატივსცემს და ამ ყველაფრის განვითარება უნდა თავის ქვეყანაში, ის აუცილებლად ფაშისტია. ის აუცილებლად არის რაღაცა ისე ვთქვათ ქსენოფობი, ის აუცილებლად არის რაღაცა სიძულვილის ეთ მოლაპარაკე, ჰომოფობი და ჯანდაბა და უბედურება, ხო? სინამდვილეში ეს ასე არ არის. ჩვენი ქვეყნები დღევანდელ დღემდე ჩვენმა წინაპრებმა მოიტანეს სწორედ ტრადიციულ ღირებულებათა ფასეულობის ასე ვთქვათ დაცვით. თორე სხვანაირად ეს ჩვენი ქვეყანაც არ მოვიდოდა დღეს ისეთი, როგორც გვიამაყება და როგორც გვინდა რომ შვილებს გადავცეთ. ასევე ევროპული სახელმწიფოებიც. ეს მე ვთვლი რომ ძალიან არასწორი შეფასებების და არასწორი პოლიტიკის შედეგად ბოლო ნახევარ საუკუნეში შექმნილი პროდუქტია. დღევანდელი ესეთი რაღაცა ფსევდოლიბერალიზმი უფროა ვიდრე ლიბერალიზმი. შესაბამისად, ამ ყველაფრიდან გამომდინარე მივიღეთ ის მდგომარეობა, როდესაც ევროპელებს აღარ უნდათ უკვე ისეთი რეალობა, რომელშიც აღმოჩნდნენ. აი სუპერლიბერალიზმმა მიიყვანა ევროპა იქამდე, რომ ყველა ევროპულ ქვეყანაში, ქალაქში უკვე პრაქტიკულად ევროპელს ვეღარ დაინახავ, პარიზში ფრანკს ვეღარ იპოვი, მაგრამ სამაგიეროდ იპოვი მთელ ულანბატორს დაემსგავსა თავის დაარსების დღეებში. უკვე ბევრი ევროპული სახელმწიფო კარვებით ამ მიგრანტების შემოსევის შედეგად სრულიად აღრევის და რაღაც გაუგონარი პრობლემების შედეგად და ჩვენ არ გვინდა რომ ეს ყველაფერი დაგვემართოს ჩვენც. ხო, ძალიან მარტივია და ძალიან ბუნებრივი სურვილია, ხო? და მე დარწმუნებული ვარ, რომ ახლა ჩვენი მაყურებლების აბსოლუტური უმრავლესობას თვლის, რომ მას არ უნდა თბილისი დაემსგავსოს ისეთ ქალაქს, სადაც იარსებებს ჩაკეტილი უბანი, სადაც იარსებებს თურქული თუ არაბული თუ რა მნიშვნელობა აქვს არც თურქეთში და არც არაბეთს, მაგრამ საქართველოში, თბილისში ჩაკეტილი რაღაცა აი ესეთი არა შეთავსებადი ჩვენს კულტურასთან და ჩვენ ღირებულებებთან უბანი არ არის, არ მინდა რომ იყოს. არც ბათუმში არ მინდა ქუთაისის ქუჩაზე ერთ მშვენიერ დღეს უცებ ვეღარ შევიდეს ან ჩვენი სამართალდამცავი ორგანოები, ან უბრალოდ ადამიანები, ხო? და იქაც წარმოიქმნას ეს ჩაკეტილი ქალაქი. ყველაფერი მაგისკენ მიდის. აი კახამ თქვა, ხო? 1000 ადამიანი ბოლო 3 წელიწადში არის შემოსული ქვეყანაში, რომელიც ქვეყანაში რჩება. ეხლა რას აკეთებენ ეს ადამიანები, ან მათი დიდი რაოდენობა, ეს მეორე საკითხია. მაგაზე ეხლა ჩვენ უღავი დღეს ყველამ კარგად ვიცით, რომ ბევრი მათგანი შეიძლება კარგ საქმეს აკეთებს, მაგრამ ძალიან ბევრი მათგანი არც თუ ისე ჩვენი კულტურისათვის შესაძლებელი საქმიანობით არის დაკავებული. ამიტომ მაგაზე ვიმჯერებ, თავარია რომ
უპირველეს ყოვლისა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია საიმიგრაციო პოლიტიკის უკიდურესად გამკაცრება. გამკაცრება იმ თვალსაზრისით, არაფერთან შეიძლება ადამიანი საქართველოში ძალიან იოლია, შემოხვიდე, დარჩე, აქ იცხოვრო, ისე რომ კაციშვილმა პრობლემა არ შეიქმნას, არავინ არ მოგთხოვოს, არც კითხვა დაგისვას, ძალიან იოლია მოქალაქე გახდე. ანუ ძალიან ბევრი პრობლემა, საკითხი, რომელიც ყველა ნორმალურ ქვეყანაში არის მკაცრი და აბა მივდით და ნებისმიერ ევროპულ სახელმწიფოში მოინდომეთ მოქალაქეობის მიღება. ხო? ყველა ვიცით რომ ეს ძალიან სერიოზულ ბარიერებთან არის დაკავშირებული. ჩვენთან ეს ძალიან მარტივია, ყოველ შემთხვევაში 100-ჯერ უფრო მარტივია ვიდრე იმ ევროპულ სახელმწიფოებთან. ეს ძალიან ბევრ პრობლემას ქმნის. ამიტომაც საიმიგრაციო პოლიტიკა არის გასამკაცრებელი, მოქალაქეობის მინიჭება გასამკაცრებელია უმნიშვნელოვანესად და უნდა დავიცვა ის რა პრობლემებიც გვაქვს. შეიძლება ძალიან ხშირ შემთხვევაში მოგვიწიოს ძალიან ასე ვთქვათ მკაცრი და რადიკალური ზომების დეპორტაციის გამოყენება იმისათვის რომ უბრალოდ ქვეყანას ავაცილოთ ახალი პრობლემები ამ შემთხვევაში. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და აი თან რომ დააკვირდეთ, წარმოიდგინეთ ეს არჩევნებიც, ხო, ადგილობრივი არჩევნები უკვე ძალიან დღეს საუბრობთ ახლა მე და კახა რომ მოვდიოდით, რომ ძალიან გამოკვეთილად უკვე ეს არჩევნები იძლევა იმ იმპულსებს, რომ ადამიანები უკვე მხოლოდ და მხოლოდ არჩევანს აკეთებენ არა კონკრეტულად იმ მიმართულებით ამა თუ იმ პარტიას რომელი ლიდერი ყავს. რა თქმა უნდა, ლიდერი უმნიშვნელოვანესი ფაქტორია, მაგრამ სულ უფრო და უფრო მეტად იწყებენ ადამიანები ფიქრს საქართველოში რა ღირებულებებზე დგას ესათვის პოლიტიკური ძალა. რას დეკლარირებენ, რა ღირებულებებს და ფასეულობებს თავაზობენ საზოგადოებას. ეს არის ეროვნული ღირებულებები თუ ეს არის ლიბერალური ღირებულებები. და სულ უფრო და უფრო ხდება კრისტალიზაცია პოლიტიკური სპექტრის და დალექვა. სულ უფრო და უფრო გამოკვეთილად, რამდენიმე წლის წინ, ხო, ერთი და იგივე პარტია შეეძლო ერთ დღეს ლიბერალური განცხადებები ეკეთებინა, მეორე დღეს კონსერვატიული. მესამე დღეს რაღაცა ეროვნული და მეოთხე დღეს ლიბერტალიანური. და რაღაცნაირად ეს არ კონტროლდებოდა და დღეს უკვე სულ უფრო და უფრო აი ესეთი გამოკვეთილად იქნება ეს ბანაკები, ასე ვთქვათ, რომ არიან პოლიტიკური ძალები, რომლებსაც უნდათ ტრადიციულ ეროვნულ ორიენტირებზე და ღირებულებებზე ქვეყნის განვითარება განსაზღვრონ, არის პოლიტიკური ძალები, რომლებსაც ეროვნული ან ტრადიციული ღირებულებების ნიველირება უნდათ და სუპერლიბერალური ღირებულებებით უნდათ ააშენონ ქვეყანა. შესაბამისად, აი არჩევანი ამ ორ შორის უფრო და უფრო გაღრმავდება და მინდა გითხრათ, რომ ეს ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი რეალური გამოსავალიც იქნება საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ მადლობა ღმერთს, ქართველი ადამიანი არის თავისი ბუნებით, თავისი ხასიათით და ცნობიერებით და მსოფლმხედველობით ტრადიციული, ტრადიციონალისტი, კონსერვატორი და ეროვნულ ფასეულობებზე მდგარი და ასე მარტივად მისი აზროვნებიდან ამის ამორეცხვა ვერ მოხდება, მე ამის დიდი იმედი მაქვს და მაინც ვთვლი, რომ ჩვენი ქვეყნის მომავალი სწორედ ტრადიციულ და ეროვნულ ფასეულობებზე დამყარებული პოლიტიკა. ბატონ კახა, თქვენთან გადმოვალ შემდეგი შეკითხვით, რამდენად დაბალანსებულია დღეს წინასაარჩევნო კამპანია, რამდენად იყენებს მმართველი გუნდი და უშუალოდ საბიუჯეტო რესურსს, თუ ხდება ასეთი ფაქტები? როგორ გარემოში გიწევთ მუშაობა? თავი რა არის, რომ აი ამ ბოლო 5 წლის ქართული ოცნების მმართველობის პერიოდის დამახასიათებელი ნიშან-თვისება არის ის, რომ ფიზიკური ძალის ნაცვლად იყენებს ოღონდ კიდევ უფრო უხეშად ფინანსურ ძალას. ჩვენ ვართ ახლა დაახლოებით იმ ვითარებაში, აი ადრეულ კაპიტალიზმის ეპოქაში რო იყო ევროპის ქვეყნებში, როცა ფული შემოიჭრა და აი ყველაფერს ქეთო და კოტეში რაც არის აღწერილი, ფულით როცა ყველაფერი იყიდება და ეს იგრძნობა ქალაქში რო გადიხართ, ახლა ხო ხედავთ ფხენიანს რო დაამსგავს ეს თბილისის ქუჩები, რომ ყველგან ერთი პარტიის კანდიდატი რო არის და ერთი პარტიის ბილბორდი რო არის და სხვების ბილბორდები არ არის და სხვების თუ არის ერთ-ერთი პარტიის აიუნებზე რო აქვს გადმოფენილი, იმიტომ რომ ფული არ გადაიხადონ. გამოქვეყნდა ახლა მაგალითად ფინანსური მონაცემების სახელმწიფო აუდიტის სამსახურს, რომელიც არის კატასტროფული. მთელი იმ ფულიდან, რომელიც არის შეტანილი პოლიტიკური პარტიების ანგარიშზე, 93% აქვს მიღებული ქართულ ოცნებას, 93 და რაღაცა. 6% აქვს მათ სატელიტ პარტიას ევროპულ საქართველოს, ორივე გეზერაშვილის დაფინანსებული არის და ყველა ოპოზიციურ პარტიას ერთად ჯამში აგვისტოს თვეში, სექტემბერში ჯერ გამოქვეყნებულა. მიღებული აქვს 0.2%. ეხლა ეს ხო აჩვენებს უკვე ქვეყანაში რომელ თავისუფლებაზე არის საუბარი, როდესაც უთანასწორობა ის კი არის, რომ 2 ერთზე, 3 ერთზე, 4, 100 ერთზე, 99 ერთზე არის უთანასწორობა. აქედან გამომდინარე, ეს არის რა თქმა უნდა დასაძლევი, დემოკრატია შეუძლებელი არის იმ პირობებში, როდესაც
ყველაფერი იყიდება და იმის გამო რომ ჩვენ გაჭირვებული ქვეყანა ვართ და სოციალური ფონი მძიმე არის, აქ მართლაც ყველაფერი იყიდება პირდაპირ და გადაანთი მნიშვნელობით. ამიტომაც თავისუფალი არჩევნებზე საუბარი ზედმეტია, მაგრამ ჩვენ ამაზე ახლა თქვენ რო არ შეგეკითხათ, მე არც ბრიფინგებს მართავ და არც მაინც და მაინც ამაზე აქცენტს არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ამაზე წუწუნს აზრი არ აქვს. ჩვენ უნდა მოვიგოთ ეს არჩევნები იმ პირობებში, რა პირობებშიც ტარდება. აქედან გამომდინარე, თუ გვინდა რომ მათ შორის საარჩევნო გარემოც შეიცვალოს, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ მივიღოთ საქართველოში ძალიან დიდი ხნის შემდგომ ვითარება, როდესაც ცენტრალურ და ადგილობრივ ხელისუფლებაში არ იქნება ერთი და იგივე პარტია, როდესაც ძალაუფლება იქნება დაბალანსებული, ეს უზრუნველყოფს იმას, რომ შემდეგი არჩევნები ჩატარდება უკვე თავისუფალ და დემოკრატიულ გარემოში. ბატონ გიორგი, შემდეგი კითხვით თქვენთან გადმოვალ. როგორია თქვენი მოლოდინები? რამდენად იქნება მაღალი აქტივობა ამ არჩევნებზე? თქვენ როგორ ფიქრობთ? ცოტა საეჭვოა, მაღალი აქტივობა ტრადიციულად ადგილობრივ არჩევნებს არ ახასიათებს ხოლმე. თან ადგილობრივი არჩევნები, როდესაც საზოგადოებას აქვს ესეთი დამოკიდებულება, რომ ეს მაინც არის ისეთი არჩევნები, სადაც ქვეყნის ბედი, როგორც ასეთი, ისე აწყდება. ანუ არ ვირჩევთ მთავრობას, არ ვირჩევთ პარლამენტს, რომელიც ირჩევს მთავრობას, რომელიც წყვეტს ქვეყნის ბედს და ასე შემდეგ. ეს მაინც ისეთი ლოკალური, ადგილობრივ დონეზე არსებული არჩევნებია და სამწუხაროდ არის ისეთი წარმოდგენა, რომ ეხლა თუ არ მივალთ ამ არჩევნებზე დიდი არაფერი არ ფუჭდება, მაინც ეხლა ბევრი არაფერი გადაწყდება, ზოგი საერთოდ ბორდიურის არჩევნებს უძახის ამ არჩევნებს, მაგრამ მინდა გითხრათ რა, რომ წლევანდელი არჩევნები ცოტა სხვა სპეციფიკის არის. ეს არ არის მარტო ბორდიურის არჩევნები. იმიტომ რომ ეს არჩევნები შემიძლია გითხრათ, რომ არის ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე პირველი ტური მომავალ საპარლამენტო არჩევნებამდე და ერთგვარი გენერალური რეპეტიციაც. იმიტომ რომ ქვეყანაში ჩვენ აი საარჩევნო გარემოზე საუბრობდით და საარჩევნო გარემო დღევანდელმა ხელისუფლებამ შექმნა ისეთი ყველაზე ცუდი რაც შეიძლებოდა გაეკეთებინა ხელისუფლებაზე და ზოგადად ხელისუფლებას თავისი ქვეყნისათვის არის ის, როდესაც ყველა მთელ კანონმდებლობას და უპირველეს ყოვლისა კონსტიტუციას საკუთარ თავზე მოიგებს. ანუ ის რაც ეკუთვნის ყველას, ის რითაც უნდა იცხოვროს ყველამ, ის რაც უნდა იყოს ყველა ცხოვრების გზამკვლევი, გარკვეულწილად სამართლებრივ სფეროში, ეკუთვნის მხოლოდ ერთ პოლიტიკურ ძალას, რომელიც თავიდან ბოლომდე საკუთარ თავზე გამოიჩის. დღევანდელმა ხელისუფლებამ ეს მოახერხა და ქართულმა ოცნებამ გააკეთა ის ყველაზე ცუდი რამ რაც კი შეიძლებოდა გაეკეთებინა და ქვეყანას დააკარგინა შანსი სამართლიანი საარჩევნო გარემოს. პრაქტიკულად რა ხდება? ქვეყანაში დღეს აი გუშინ წინ მიღებული კონსტიტუციით მაგალითად უკვე ხელისუფლება მშვიდობიანი არჩევნებით აღარ შეიცვლება. იმიტომ რომ ისეთი საარჩევნო სისტემა მიიღეს, ისეთი საარჩევნო გარემო შექმნეს, როგორც თქვა სისტემის თვალსაჩინო, ისე ადმინისტრაციის თვალსაჩინო, ყველაფერი თავის თავს დაუქვემდებარეს, რომ ყოველთვის ხელისუფლებაში იყვნენ. ასეთ დროს რა ხდება? როდესაც საზოგადოება ხედავს, რომ ქვეყანაში არჩევნებით ხელისუფლება აღარ იცვლება, არადა ხელისუფლება შესაძლებელია ხოლმე, ხშირად, ისე საზოგადოება იღებს ხელში კომბალს და უკვე ცდილობს კომბლით მოაგვაროს არჩევნებზე მოსაგვარებელი საკითხები. და ეს ჩვენს ქვეყანაში ბევრჯერ გვინახავს, ხო? როდესაც ჯერ მოქალაქეთა კავშირმა შექმნა ესეთი სიტუაცია, მერე ნაციონალურმა მოძრაობამ შექმნა ესეთი ვითარება და სწორედ ამის გამო დაისაჯნენ ისინი და გაგდებული აღმოჩნდნენ პოლიტიკიდან და ხელისუფლებიდან, ზუსტად იგივე გზით მიდის ქართული ოცნება. როგორც ჩანს, ზუსტად იგივე შედეგამდეც მივა. ეხლა ვითარება არის ესეთი, რომ ქართულმა ოცნებამ შექმნა ეს ვითარება, ანუ პრაქტიკულად კრიზისში შეიყვანა სიტუაცია პოლიტიკური, შექმნა გარემო, რომ ყველაფერი უნდა წავიდეს რადიკალიზაციის და ძალიან მწვავე განვითარების კონტექსტში და ეს მათი არჩევანი. ეს არ არის ჩვენი არჩევანი, არც ერთი ოპოზიციური პოლიტიკური ძალის, იმიტომ რომ ჩვენი არჩევანი იყო სამართლიანი საარჩევნო გარემო. ჩვენი არჩევანი იყო კონკურენტული საარჩევნო სისტემა, სამართლიანი საარჩევნო სისტემა. ისეთი სისტემა, სადაც ყველა თავის შედეგზე იქნებოდა პასუხისმგებელი, ყველა იმ შედეგით შევიდოდა პარლამენტში, რა შედეგსაც აიღებდა, თუ აიღებდა და ყველას მეტნაკლებად კონკურენტული გარემოს პირობები ექნებოდა. მაგრამ არა ქართულმა ოცნებამ დაინახა, რომ საზოგადოების მხარდაჭერა აქვს ძალიან დაბალი, მან გადაწყვიტა მხოლოდ საარჩევნო სისტემის თავის თავზე მორგებით შეინარჩუნოს ხოლმე ხელისუფლება. მათ უნდა უთხრათ, რომ ასეთი რამ არ გამოუვლიათ გაცილებით უფრო, ვთქვათ, აგრესიულ ხელისუფლებებს და მით უმეტეს არ გამოუვათ მათ. აი ეს უბედურება, რომელიც და საარჩევნო სისტემაზე რატო არის ამდენი საუბარი ქვეყანაში? იმიტომ რომ ეს არის თავი და ძირი და ძირი დემოკრატიული, სამართლიანი და კონკურენტული პროცესების განვითარებისა.
თუ საარჩევნო სისტემა არის სამართლიანი, მაშინ ხელისუფლება, რომელიც მოვა ხელისუფლებაში, არის სამართლიანად მოსული. როდესაც ახლა ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელმაც აიღო 48% წინა საპარლამენტო არჩევნებზე. მაგრამ 48% ნიშნავს იმას, რომ მას უნდა ყავდეს 150 კაცი ამ პარლამენტში 72 დეპუტატი. ეს არის 48%. მაგრამ მას დღეს ყავს 116 დეპუტატი. ანუ 42% კი მისცა ხალხმა. 42% ანუ 50-ზე გაცილებით ქვევით. მაგრამ მას ყავს 80% დეპუტატებისა პარლამენტში. რატო? იმიტომ რომ სისტემა, რომელიც სხვათა შორის მიხეილ სააკაშვილის და მისი გუნდის მიერ იყო შექმნილი და საკუთარი თავისთვის შექმნეს და ქართული ოცნება ხვალ ამოღებული ებრძოდა ამ სისტემას თელი წლების განმავლობაში ჩვენთან ერთად მოვიდა თუ არა ხელისუფლებაში, მოირგო სააკაშვილის მიერ შექმნილი სისტემა, იმიტომ რომ ხა თვითონ უნდა დაუმსახურებელი მანდატები დარჩეს ხელისუფლებაში. და იქნება სიტუაცია და ვითარება, როდესაც პრაქტიკულად ქართულმა ოცნებამ მათ დასა საამაყოდ უნდა ვთქვათ, რომ კიდევ უფრო მოახერხა შორსასვლა. და ის რაც ვერ გააკეთა ნაციონალურ მოძრაობამ, რასაც მეტნაკლებად სააკაშვილიც კი ერიდებოდა, მაგალითად ბლოკების გაუქმებას, მაგალითად ყველა გადაუნაწილებელი მანდატების თავისთვის წაღებას, მაგალითად ცენტრალური საარჩევნო კომისიის თლიანად თავისთვის დაქვემდებარებას, ხო? ამას ხა კი შეიძლება უნდოდა ამის გაკეთება სააკაშვილს, მაგრამ ის ითვალისწინებდა საერთაშორისო ორგანიზაციების მწვავე კრიტიკასაც და ამას თქვა დაუთქივარ თავს არ ითქივებდა და ითვალისწინებდა იმას, რომ საზოგადოებაში ამას ძალიან დიდი პროტესტი მოყვებოდა. აი ქართულმა ოცნებამ ეს ბარიერიც გადალახა, ასე ვთქვათ, ეს წითელი ხაზიც და აკეთებს ისეთ რაღაცას, პრაქტიკულად ყველაფრის თავის თავზე მორგებას, რაც პრაქტიკულად უკვე უსულში აღმოაჩენს ვითარებას და არავითარ შანსს აღარ დატოვებს გარდა იმისა, რომ მართლა ყველა მავიღოთ კომბალი ხელში და ხელისუფლება ისე გავისტუბროთ, ხო, ხელისუფლებიდან. მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, არავის ამის კეთება არ უნდა და მხოლოდ კონკურენტული საარჩევნო გარემოთი გვინდა, რომ მოვიდეს ხელისუფლება ხელისუფლებაში ნორმალური არჩევნებით და ადამიანები რომ იცემენ ხმას და გახდიან ხელისუფლებას. მე რო აღარ მოეწონებათ, სხვას მოიყვანენ ხელისუფლებაში ან დატოვებენ იმას და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენთან ეს შანსი უკვე წართმეულია ხელისუფლებას, აქვს იმის აბსოლუტური გარანტია დღევანდელი საარჩევნო სისტემით, რომ როგორი დაბალი შედეგიც არ უნდა მიიღოს არჩევნებზე, მას მაინც ექნება საპარლამენტო უმრავლესობა. ის მაინც დააკომპლექტებს თავრობას. ეს ხო დიდხანს ვერ გაგრძელდება. აგერ ორი მოწვევა, ორი ასე ვთქვათ, ვადა ხელისუფლებამ ეს უკვე ასე ვთქვათ გაინახდა, ასე ვთქვათ, მაგრამ შანსი არ არსებობს, რომ ეს ყველაფერი დაუსრულებლად გაგრძელდეს და ეს ქართულ ოცნებაში უნდა ესმოდეთ. ამიტომაც ეს ყველაფერი დასრულდება ძალიან მწვავედ, სამწუხაროდ მესამეჯერ წავალთ რევოლუციური განვითარების გზით. და ეს ყველაფერზე პასუხისმგებელი ნამდვილად გულწრფელად შემიძლია და იქნება მხოლოდ ქართული ოცნება, იმიტომ რომ სხვას ეს არავის შეუკვეთი. გარდა იმისა, რაზეც ვისაუბრეთ უკვე, მინდა კიდე გამოვყვა ორი საკითხი, რომელიც არის მნიშვნელოვანი ძალიან. პირველი ეს შეეხება მონოპოლიების თემას. მონოპოლიები თბილისში რეალურად ლეგალურად ძარცვავენ ჩვენ მოსახლეობას, განსაკუთრებით საშუალო და ღარიბ ფენას, რომლებიც მედიკამენტები იქნება, საწვავი იქნება თუ სხვა პირველადი მოხმარების პროდუქტებს ყიდულობენ არანორმალურად მაღალ ფასებში. და რო დათვალოთ ახლა თქვენ მაგალითად პენსიონერი, რომელიც იღებს 180 ლარს პენსიას და ძირითადად მისი ხარჯები არის მედიკამენტები, პრაქტიკულად გამოდის, რომ პენსია თავრობა რო აყვედრის, რომ პენსია მოუმატეთ ადამიანებს 180 ლარი გახდაო. მათი პენსია კი არ გახდა 180 ლარი. კახა ოქრიაშვილს PSP-ს და ავერსის დამფუძნებლებს მოუმატეს შემოსავლები. მე ჩვენი სარეკლამო რგოლი გადის და ერთ მაგალითს მოგიყვანთ, თუმცა ძალიან ბევრი ანალოგიური მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ. მაგალითად პრეპარატი არის ასეთი კაპტოპრილი, წნევის მარეგულირებელი, რომელსაც ძალიან დიდი ბევრი რაოდენობის ადამიანი მოიხმარს, რომელიც ღირს ჩვენთან ასეთი შეფუთვა 25 მგ-იანი 20 ცალი აბი, ამ შეფუთვაში ღირს 4 ლარი და 50 თეთრი. და ყველა მეზობელ ქვეყანაში, როგორც კი საზღვარზე გადაკვეთ, ნებისმიერი მიმართულებით ჩრდილოეთი, სამხრეთი, სამხრეთი, აზერბაიჯანი, ღირს 50 თეთრი. ეს არის 900%-ით უფრო ძვირი ჩვენთან, ვიდრე მეზობელ ქვეყნებში. მსგავსი პროცენტი არ არსებობს 10, 15, 20, 30% თუ არის სხვაობა მეზობელ ქვეყნებში, ყველა ქვეყანაში იწყება მერე სავაჭრო სპეკულაციები. 900% ეს არის წარმოუდგენელი თავხედობა. აი პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ თქვენც, მეც, ჯანმრთელსაც, ახალგაზრდასაც, ავადმყოფსაც, სულ ყველას ყოველ დღე ძარცვებს, აი რო დაგხვდეს ქუჩაში ხა ყაჩაღი ძარცველი უსიამოვნოა ძალიან, მაგრამ იმდენს ვერ წაგვართმევს, რამდენსაც რო დაითვალოს წლის მანძილზე, რასაც აკეთებენ ჩვენი აფთიაქები. დაახლოებით იგივე ვითარება არის საწვავის ბაზარზეც და ჩვენი მხრიდან მიდგომა იქნება ის, რომ არაფერს განსაკუთრებულ
მარეგულირებელი აქტების მიღებას ჩვენ ვერ ვაპირებთ. როგორც კი იქნება მხარდაჭერა მცირე და საშუალო ბიზნესის მიმართ და გაიხსნება ჩვენთან ყველაფერი აფთიაქები და ბენზინი რით იგავს ერთმანეთს. ძირითადად ბაზრის აფთიაქების შემთხვევაში 100% და საწვავის შემთხვევაში 90% უკავიათ ბრენდულ ქსელებს. 5 კომპანია ყიდის თბილისში მარტო მედიკამენტებს და 5 კომპანია ყიდის თბილისში მარტო ბენზინს. ანუ ესენი არიან კარტელურ მონოპოლია. ეს არის კარტელი, როგორც კი გაჩნდება თბილისში აფთიაქები, საწვავის გასამართი სადგურები, ამად გარდა სხვები, მაშინათვე შემიძლია გითხრათ, რომ დაახლოებით საშუალოდ 70-80% შემცირდება მედიკამენტების ფასები. საწვავზე ფასების კლება იქნება დაახლოებით 20-დან 30 თეთრამდე სხვადასხვა მარკის საწვავზე და რატო ვერ ხდება მათი გახსნა? საწვავის მაგალითზე აგიხსნით, კარგად მძღოლები დამეთანხმებიან ახლა თბილისის გარეუბნებში, აი ძალიან გარეუბნებში და განსაკუთრებით ტრასაზე, ბევრმა მძღოლმა შეიძლება იცის, ყველამ შეიძლება არ იცის, რომ არის საწვავის გასამართი სადგურები, სადაც 20-30 თეთრით უფრო იაფი ღირს საწვავი, ვიდრე თბილისში. ეს არის აი ესეთი შესახედად მაინც და მაინც ლამაზი არ არის და არაწერია ხა არც ლუკოილი, არც რომ არაბრენდული საწვავის გასამართი სადგური. ეხლა თქვენი შეკითხვა იგივეა ხარისხი, ხარის საკონტროლებს თავისი მაკონტროლებელი ორგანო ყავს. რატო ღირს მაშინ 30 თეთრით უფრო ძვირი დაუშვათ აი ამ 5 გალფი, ლუკოილი, რომპეტროლი, ვინც არიან ვისოილი ამათ ქსელებში. იმიტომ რომ ეს საწვავის გასამართი სადგურები, რაც მე გითხარით, არაბრენდულები, არის მარტო გარეუბნებში. ქალაქის ცენტრში არც ერთ მათგანს არ აძლევენ, არც მიწის ფართობს. ხო, ამიტომ ეხლა თქვენ როცა გინდათ მაგალითად რომ 20 ლიტრი ჩაასხოთ და მიდიხართ ვაკიდან საბურთალოზე სახლში სადღაც არ წახვალთ გლდანულაში იმისთვის რომ გასაგებია მესმის ამიტომ იქ ასხავენ როგორ არ ასხავენ ახლა ვინც პროფესიონალი დაუშვათ მიკროავტობუსები თუ ესენი რა ქვია სატვირთო მანქანები და ასე შემდეგ მაგრამ ძირითადი მომხმარებელი რომელიც ყოველდღიურად როგორც კი თბილისის თვითმმართველობა ამ მონოპოლიებს დაარღვევს და როგორც კი სანაპიროზე ვაკეში საბურთალოზე გაჩნდება საწვავის გასამართი სადგურები სადაც -30 თეთრი აი იგივე რაც გლდანულაში არის როგორც კი გაჩნდება საბურთალოზე იძულებული იქნებიან უბრალოდ ყველა დანარჩენი საწვავის გასამართი სადგურები რომ დააწესონ იგივე ფასები. აი ეს არის მონოპოლია არსებობს მხოლოდ იმ ქვეყნებში და მხოლოდ იმ პირობებში, როდესაც მას აქვს ხელისუფლების მხრიდან სრული გარანტია. როგორც კი თბილისის მერია PSP-ს, ავერსის, ვისოილის და ლუკოილის და რომპეტროლის ლობირებას შეწყვეტს, ეს იქნება ძალიან დიდი შეღავათი, განსაკუთრებით ჩვენი საშუალო და ღარიბი მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ თუ 180 ლარიდან მას უწევს დღეს დაუშვათ სიტყვაზე ვიძახი ხა ვის როგორ 120 ლარის მედიკამენტებზე დახარჯვა და 60 ლარი რჩება დანარჩენი ხარჯებისთვის. მონოპოლიების დარღვევის შემთხვევაში მას მოუწევს 180 ლარიდან 25 ლარის დახარჯვა მედიკამენტებზე და დანარჩენი თანხა იქნება უკვე თავისუფალი რესურსი. რა თქმა უნდა, პრობლემები ბევრად უფრო მეტია. ჩვენი 19 პუნქტი, რომელიც ჩვენს წინასაარჩევნო პროგრამაში არის შეტანილი, ეს არის ის საკითხები, რომელსაც თბილისის თვითმმართველობის კომპეტენცია ეყოფა. ეხლა პრობლემა ამ ქვეყნის ნომერ პირველი პრობლემაა აფხაზეთის დაბრუნება, მაგრამ ეხლა ბუნებრივია, რომ თბილისის საკრებულო და მერია ამ საკითხს ვერ გადაწყვეტს. ამიტომ პენსიების ზრდასაც ბუნებრივია, რომ ეს ცენტრალური ხელისუფლების კომპეტენცია, მაგრამ რეალურად პენსიის ზრდა გამოდის ის, რასაც ჩვენ ვამბობთ, იმიტომ რომ პენსია ლარებშია ეს ხო არ არის მნიშვნელოვანი. თავარი არის პენსიის სყიდველუნარიანობა და პენსიის სყიდველუნარიანობა გაიზარდება ბევრად, როგორც კი პირველადი მოხმარების პროდუქტებზე ფასები იქნება საბაზრო. მეორე საკითხსაც შევეხები მე რადგანაც ვკითხეთ ძირითადი საარჩევნო დაპირებების შესახებ, ეს შეეხება სათამაშო დაწესებულებების გატანას თბილისიდან, კაზინოების, სლოტ-კლუბები. ეს უნდა იქნეს როგორც თბილისიდან, აგრეთვე სხვა დიდი ქალაქებიდან გატანილი. მე თბილისის მერობის კანდიდატი ვარ, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენი ბლოკი, რა თქმა უნდა, კენჭისყრის ყველა სხვა თვითმმართველობაში, ქუთაისიდან, ბათუმიდან, დიდი ქალაქებიდან უნდა იქნეს ეს გატანილი. უნდა იქნეს გატანილი ნაკლებად დასახლებულ ტურისტულ ცენტრებში, სადაც 90%, 99% იქ არის ტურისტი და ადგილობრივი მოსახლეობა ზოგან საერთოდ არ არის, ზოგან ძალიან მცირე რაოდენობით არის. იმიტომ რომ ის რაც თბილისში ხდება, არ ხდება არც ერთ ცივილიზებულ ქალაქში. საერთოდ ჩვენ რასაც ვაყენებთ ამ ადგილობრივ არჩევნებზე, არც ერთი არ არის ჩემი და გიორგის მიერ გამოგონილი. ეს არის სხვადასხვა ცივილიზებული ქვეყნებიდან აპრობირებული პრაქტიკა და ყველა მითის რომ ამერიკელებმა მაგალითად ააშენეს სპეციალურად კაზინო უდაბნოში, ის ცნობილი კაზინო ლას-ვეგასის, ქალაქი ლას-ვეგასი, ეს არის ნევადის შტატი, რომელიც არის მთლიანად უდაბნო. უდაბნო იყო როცა ააშენეს ყოველ შემთხვევაში, რატო? იმიტომ რომ იქ ადამიანი თუ თვითრინავში არ შეждდება და არ გაფრინდება, შემთხვევით ვერ შებოდიალდება ბოდიში. და ჩვენთან არათუ ქალაქის ცენტრალურ უბნებში არის. კიდე რო არ გაწვალდეს ჩვენთან ახალგაზრდა ის 22 წლის ბავშვი 10 ლარით რომ უნდა ითამაშოს ან 20 ლარით რომ უნდა ითამაშოს, ვარკეთილში ცალკე გაუხსნეს 3-7-იანი კლდანის პირიალი ცალკე არის და პირდაპირ სახლებთან არის მიტანილი, ეს არ ხდება არც ერთ ცივილიზებულ ქვეყანაში. ამიტომ ეს იქნება ჩვენთვის ძალიან ერთ-ერთი პირველი საკითხი, რომელსაც თბილისის საკრებულოს ხტომაზე გამოვიტანთ, რომ სათამაშო დაწესებულებები გატანილი იქნენ ქალაქიდან, ბევრი მწერს სოციალურ ქსელში ერთ წინადადებით დავამატებ, რომ რატო საერთოდ არ უქმდება, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა დავაბალანსოთ ინტერესები, რომ ქვეყანას არ გვინდა რომ შემოსავალი დაუკარგოთ.
იყოს ქვეყანაში კაზინოები, მაგრამ არც ის გვინდა რომ ეს შემოსავალი კაზინოებმა იშოვონ ჩვენი გაუბედურებული მოსახლეობის ხარჯზე. მარტივად რო ვთქვათ, იყოს კაზინოები, გადაიხადონ ბიუჯეტში, გადასახადი იყოს შემოსავალი მიიღონ ტურისტიდან, თუ ჩამოვა ვინმე თურქეთიდან, რუსეთიდან, აზერბაიჯანიდან, ის თუ წააგებს ამაზე იმ ქვეყნების მოსახლეობა მთავრობა მიზრუნოს, მაგრამ ჩვენ რომ ეხა ჩვენი მოსახლეობა მიუგდოთ საყოლებად კაზინოებს, ეს უბრალოდ უსინდისობაა. ერთ-ერთ საკვანძო საკითხს მინდა შევეხო თბილისის მასშტაბით, ეს არის ეკოლოგიური მდგომარეობა. როგორ გეგმავს თქვენი გუნდი ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებას? როგორი ხედვა გაქვთ ამ მიმართულებით? იქ მართლაც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხია და მით უმეტეს მას შემდეგ, რაც გაირკვა, რომ ჩვენი ქვეყანა და საერთოდ თბილისი ყოფილა ლიდერებს შორის მსოფლიოში ყველაზე დაბინძურებულ ქალაქებს. ჩამონათვალში ეს ამან ფსიქოლოგიურად როგორც ჩანს ძალიან ბევრი რამ გარდატეხა შეიტანა ჩვენს დამოკიდებულებაში ამ პრობლემის მიმართ, იმიტომ რომ განსაკუთრებული ყურადღება როგორც იქნა, მე მგონი დავიწყეთ ამაზე ყოველთვის ხმამაღლა საუბარი და ამ ყურადღების გამახვილება ამ თემაზე. ხა ძირითადად ამ პრობლემის არსი არის დაბინძურებული თბილისის არსი, ეს არის ის რომ პრაქტიკულად მუდმივად ხდება მწვანე საფარის და რეკრეაციული ზონების განადგურება და მათ ადგილას აგერ იყო საუბარი, კახა საუბრობდა შენობების და რაღაც მუდმივი კორპუსების ჯალაგება. ამ შემთხვევაში ეს არის უკვე ის რომ თბილისი პრაქტიკულად აღარ მიავდება, ვენტილაცია აღარ ხდება, იმიტომ რომ სწორედ ამ ბეტონის ქალაქების აშენების შედეგად ამის საშუალებას ქალაქს უსპობთ. ეს არის უზარმაზარი პრობლემა, ეს არის გამონაბოლქვი და გამონაბოლქვი, რომელიც ალბათ ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი არის ქალაქის დაბინძურების და ხა მე იტყვის რომ გამონაბოლქვი სხვა ქალაქშიც არის და არანაკლები მანქანები მოძრაობენ სხვა ქალაქშიც. მაგრამ რეალურად არის ის რომ იმდენი მანქანა რამდენის თბილისში დადის, რომელსაც არ აქვს ეკოკატალიზატორი, მე მგონი დედამიწის ზურგზე არც ერთ სხვა ქალაქში არ ხდება. და ეს არის რეალობა. ეს არის ჩვენი რეალობა, იმიტომ რომ ჩვენთან არსებობს ძირითადად არის მაინც მეორადი ავტომანქანების ავტოპარკი, ძირითადად იმიტომ რომ ის არის იაფი, იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოებაში და ჩვენს ქვეყანაში მოსახლეობას არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ახალი ავტომობილები შეიძინოს, იშვიათად რომ ვინმე სამი საშუალება ქონდეს, ამიტომ ვიძენთ ძირითადად მეორად ავტომობილს, მეორე ავტომობილს უკვე დაზიანებული აქვს ის კატალიზატორი, მანქანას რომ ელემენტარულად კიდევ უფრო დიდი ზიანი არ მიაყენოს, იმას იღებენ ჭრიანი იქიდან და შესაბამისად გამონაბოლქვიც აღარ კონტროლდება და არაფერი მას აღარ აჩერებს. ასე ვთქვათ, აღარაფერი აღარ ფილტრავს. საბოლოოდ ზარალდება. და ეს არის უზარმაზარი პრობლემა. ეხლა ნახეთ რა ხდება. ამ პრობლემას, რომელსაც ეკოკატალიზატორების არარსებობა ქვია, ძალიან მალე დაემატება ერთი ძალიან დიდი პრობლემა, რომელიც ჩვენმა მოქალაქეებმა კარგად უნდა გაიაზრონ. ეს არის ტეგ დათვალიერების პრობლემა, რომელსაც ხელისუფლება დაჟინებით გვპირდება, რომ 1 იანვრიდან შემოიტანს. არავინ ამაზე არ კამათობდა არ ვჯეროთ რომ ტეგ დათვალიერება ნამდვილად საჭიროა და ეს აუცილებელია იმისათვის რომ ელემენტარულად გადავარჩინოთ ჩვენი შვილების ფილტვები, მოდი ასე ვთქვათ, ხო? კი ბატონო. და მათი ელემენტარულად ჯანმრთელობა მცირედით მაინც დავაზღვიოთ. მაგრამ ეხლა ნახეთ ერთი გადაწყვეტილებით არ უნდა დავანგრიოთ მეორე, ხო? და მეორე ვთქვათ სფერო და არ უნდა გავანადგუროთ რაღაცა დიდი სეგმენტი. ახლა გამომდინარე იქიდან რომ ჩვენს ქვეყანაში 80-90% ავტომობილებისა ეკოკატალიზატორების გარეშე დადის და იმათ მფლობელებს კიდე არ აქვთ იმის საშუალება რომ ახალი ეკოკატალიზატორები ჩაუკრეონ, რომელიც რამდენიმე $1000 ღირს და евро ღირს ევროპაში, საქართველოში კი საერთოდ არ იყიდება. ბუნებრივია აღმოჩნდება რომ იმ მილიონი ავტომანქანიდან რომელიც საქართველოში დადის, ან იმ 300,000-400,000 ავტომობილიდან რომელიც თბილისში დადის, უცებ დარჩება მხოლოდ 10%. შეიძლება უფრო ნაკლებით. ხო, ყველა ხვდებით რომ ეს ზოგადად გამოიწვევს ჩვენს ქვეყანაში ძალიან სერიოზულ კოლაფსს. ეს უპირველეს ყოვლისა ადამიანებისთვის გამოიწვევს მათი ცხოვრების რეალობის აბსოლუტურად თავდაყირად დაყენებას და ეს პრაქტიკულად ქაოსს შექმნის. ხელისუფლება ამაზე არ ფიქრობს და აი ამ პერსპექტივას გვისახავს. ამიტომაც ჩვენ ვთვლით რომ ეკოკატალიზატორი ტეგ დათვალიერება აუცილებელია, მაგრამ ამისათვის სახელმწიფო უნდა დაეხმაროს თავის მოქალაქეებს, რომ მათ შეძლონ ამ ტეგ დათვალიერების გავლა. ამიტომაც ჩვენ ვთავაზობთ თბილისის მოსახლეობას, თბილისის ამორჩევას, თბილისელ ავტოფლობელებს, ეს ყოვლისა, რომ მერია ამ შემთხვევაში, ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში უზრუნველყოფს, რომ საქართველოში წარმოებულ ეკოკატალიზატორებს და ამისი ბაზა არსებობს და ამას ჩვენ საზოგადოებას უახლოეს პერიოდში ვაჩვენებთ, რომლებიც აწარმოებენ ეკოკატალიზატორს, ქართულს, რომელიც ჩადგება მანქანაში, რომელიც გაცილებით იაფია და შესაბამისად შევთავაზებთ სულ 40 მილიონი ლარით.
ეს არ არის 1 წლის გათვლა, ეს არის 2-3 წელიწადზე გათვლილი თანხები. უზრუნველყოფთ თბილისში რეგისტრირებული ყველა ავტომობილის ასე ვთქვათ, აღჭურვას ეკოკატალიზატორით. და მხოლოდ ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, უკვე როდესაც ადამიანებს ექნებათ საშუალება რომ გაიარონ ის ტექდათვალიერება და აღარ შეეშინდებათ იმისი რომ უბრალოდ მანქანა უნდა გააჩერონ და თავის ცხოვრება თავზე დაენგრეთ უბრალოდ, იმიტომ ძალიან ბევრისათვის მანქანა საარსებო საშუალება არის, ხო? კი, რა თქმა უნდა. ამიტომ აი ეს სახელმწიფო უნდა იყოს სოციალურად ორიენტირებულიც. ეკოლოგიაზეც ორიენტირებული, ოღონდ არ უნდა მოხდეს ის, რომ ეკოლოგიაზე ორიენტირით გაანადგუროს ადამიანების სოციალური მდგომარეობა. თუ არის ამისი რესურსი, რატომაც არა? ამიტომაც ამის რესურსი არის, მე ვთვლი, რომ ნამდვილად თბილისში დაახლოებით მილიარდიან ბიუჯეტში ნამდვილად უნდა გამოიძებნოს 3 წელიწადში 40 მილიონი ლარი და ეს მე მგონი არავისთვის არ უნდა იყოს რაღაცა მიუღებელი თანხა, რომ ეს თანხა დაიხარჯოს იმისათვის, რომ ჩვენმა შვილებმა ისუნთქონ სუფთა ჰაერი. და თუ ჩვენს ქალაქში აღარ ივლის არც ერთი მანქანა, რომელსაც ეკოკატალიზატორი არ უღენია და რომელიც აღარ იქნება საშიში თავისი გამონაბოლქვის თვალსაჩინო, რომელიც აღარ გამოყოფს გადაჭარბებული რაოდენობის იმ ტოქსინებს და ოქსიდებს და რაღაც კიდე მილიონი ნივთიერებას. ხო ხვდებით რომ ეს რადიკალურად შეცვლის თბილისში ეკოლოგიურ მდგომარეობას. ამიტომაც ჩვენ ვთვლით რომ 40 მილიონი, თუნდაც 50 მილიონი დაჭირდეს ამ საქმეს. ნამდვილად შეესაბამება ჩვენი ქვეყნის ინტერესებს და ჩვენი ქალაქის ინტერესებს ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესების თვალსაჩინო. კი ბატონო, არ შემცირდება ავტომობილების რაოდენობა, რა ვუყოთ გადატვირთულ ქუჩებს ბატონო კახა. არ შემცირდება ავტომობილების რაოდენობა, რა ვუყოთ გადატვირთულ ქუჩებს ბატონო კახა. ეს არის ნამდვილად ერთ-ერთი ცენტრალური საკითხი და ამ საკითხის გადაწყვეტის ერთ-ერთი პირველი პუნქტი მე ვახსენე. ეს არის ის, როცა გითხარით, რომ თბილისში არის მოსახლეობის პიკური რაოდენობა და ჩვენ უნდა დავიწყოთ დეურბანიზაცია. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ არ შეიძლება რაღაცა საკითხების სტრატეგიული პრობლემებს ტაქტიკური მეთოდებით ვერ გადაწყოთ. მაგალითად, შინაგან საქმეთა სამინისტრომ აარჩია ხა შარშა, როცა ქალაქში საცობები დაიწყო, აკრძალეს მარჯვენა საჭირის მანქანების შემოყვანა და გაამკაცრეს ჯარიმების ადმინისტრირება. რაც არის სრული სისულელე, იმიტომ რომ ქალაქში არის 50,000 საპარკინგი ადგილი, არის 300,000-ზე მეტი მანქანა და ჯარიმა კი არა, დახრეტა რომ დააწესო 300,000 მანქანას, უბრალოდ ვერანაირი მენეჯმენტი ვერ უზრუნველყოფს იმას, რომ კანონიერად და ლეგალურად დააყენო 50,000 ადგილს. ამიტომ პირველი მთავარი გენერალური პუნქტი არის ის, რომ ჩვენ თბილისში უნდა ავგრძელოთ ახალი საცხოვრებელი ფართების მშენებლობა და ნელ-ნელა ეტაპობრივად ეს შეიძლება იყოს 10 წლიანი გეგმა, შეიძლება უფრო გრძელვადიანი, უნდა დავიწყოთ ქალაქის განტვირთვა. თბილისიდან შესაძლებელი არის რომ მთელი რიგი საჯარო დაწესებულებები, სახელმწიფო დაწესებულებები ნელ-ნელა ეტაპობრივად გადატანილი იქნენ რეგიონებში. ეს კარგია როგორც თბილისისთვის, ეს კარგია რეგიონებისთვისაც, იმიტომ რომ თბილისში მოსახლეობის 30% არის თავმოყრილი, ეკონომიკური რესურსების 80%-მდე, არგენტინაში და სულ ერთი-ორი ქვეყანა არის სოფლიოში, სადაც ეს მაჩვენებელი არის. ყველგან სხვაგან ქვეყნები ცდილობენ, რომ ქვეყანაში გადაანაწილონ როგორც მოსახლეობა, ისე ეკონომიკური და ინტელექტუალური ცენტრები და ეს ამ შემთხვევაში როგორც თბილისის ისე რეგიონის ინტერესებს ერთნაირად პასუხობს. მეორე საკითხთან დაკავშირებით გითხარით, რომ საცხოვრებელი ფართებისაგან გამოთავისუფლებული რესურსი თავისთავად ცხადია, რომ სადღაც უნდა იქნას მიმართული. მწვანე საფარი ამ შემთხვევაში საცობებთან პირდაპირ არ არის მიბმული, მაგრამ მე ვთქვი კიდევ ორი პრიორიტეტი, ეს არის ავტოსადგომები და ავტომაგისტრალები. პირდაპირ ჩვენ წინა ადგილობრივი არჩევნების დროს, როდესაც სამწუხაროდ თბილისელებმა ნარბანია აირჩიეს, აი მაშინ მქონდა აქცია დინამოს სტადიონის მოპირდაპირე მხარეს იყო ავტოსადგომი, რომელიც იყო თავიდან ბოლომდე ყოველთვის გადაჭედილი, ისედაც, ისეთი ადგილი არის. იქ დღეს არის სავაჭრო ჯიხურები, არჩევნების წინა თვეს იქ აქცია მქონდა ჩვენ და მავნებლობის კონკრეტული მაგალითი. თბილისში, სადაც კი არის თავისუფალი ფართი, პრიორიტეტი უნდა იყოს აი ეს სამი. ეხლა აქ რატო ხდება გადანარბანიას და უგულავას ჭკუა არ ქონდათ და არ ხდებოდნენ რომ მაგ ადგილას ქალაქს უფრო ავტოსადგომი ჭირდება ვიდრე საავჭრო ობიექტი. აქ არის ჩვეულებრივი კორუფცია. ავტოსადგომიდან ვერაზროს ვერ მიიღებთ იმდენ მოგებას, რა თქმა უნდა, რამდენსაც მიიღებთ თუ იქ ჩადგამთ 16 სართულიან საცხოვრებელ კორპუსს. ამიტომაც პირველი პუნქტი საცობების წინააღმდეგ ბრძოლის უნდა იყოს ის, რომ ქალაქებში საცხოვრებელ ფართსა და ინფრასტრუქტურას შორის რაც არის ახლა დარღვეული ბალანსი, ეს ბალანსი გამოსწორდეს. უფრო გასაგებ ენაზე რო ვთქვა, აი ამ გამზერზე კიდევ ერთხელ გამოვიყენებ ჭავჭავაძის გამზერზე ინფრასტრუქტურა არის დაახლოებით იგივე, რაც იყო 50 წლის წინ, 30 წლის წინ ყოველ შემთხვევაში. იმ ხელა გზა არის, იმ სიგრძე, იმ სიგანე და იმდენი არის წყალგაყვანილობას და ყველაფერის და მოსახლეობა გაიზარდა თითქმის ორჯერ და საცხოვრებელი ფართები გაიზარდა თითქმის ორჯერ. ჭავჭავაძის გამზერზე რო გაყვეთ, რამდენი ახალი კორპუსი არის 9 სართულიანები ჩადგმული და ეხლა კიდე 16 სართულიანი უზარმაზარს რო აშენებენ ეგ. ამას ბუნებრივია ვერც ერთი ინფრასტრუქტურა ვერ გაუძლებს.
მეორე საკითხი, მეორე შეიძლება უკვე აშენებულ კორპუსებს. უკვე აშენებულ კორპუსებს არაფერი არ ეშველება, რა თქმა უნდა და ერთადერთი რაც შეიძლება უშველოთ ის, რომ თუ გინდათ რომ მთელი თბილისი ალექსიძის და ყიფშიძის ქუჩას არ დაემსგავსოს, აი ეს შეიძლება რომ გადაჭრას ახალმა მერიამ. რაც შეეხება ხა ყიფშიძის ქუჩას რა ეშველება, ამას თუ მეკითხებით, ხო? მოკლევადიანი გადაწყვეტა ამ პრობლემას არ აქვს. ეხლა ჩვენ მე არ მინდა თეორიულ საკითხებზე ვისაუბრო. საფრანგეთი როცა ძალიან გამდიდრდა მაგალითად, მათ დაიწყეს სხვადასხვა კორპუსების დანგრევა, ბუნებრივია შესაძლებელი იყო იმ პირობებში, როცა მილიარდიან კომპენსაციას უხდიდნენ იქ მაცხოვრებლებს. ამიტომ ეს ახლა საქართველოსთვის არის თეორია, ჩვენთვის რაც უნდა გააკეთოს ახალმა მერმა ნოემბერში 2045 წელს კი არა, როგორც ივანიშვილი გველოპარაკება. ეხლა 2017 წლის ნოემბერში, რომ იურიდიულად სანამ ჯერ ხელმოწერილი არ არის, უნდა მიუსწროთ იმ სამშენებლო განაცხადებს და სულ ყველა უნდა იქნეს გაუქმებული და გაბათილებული. სადაც ახლა იურიდიულად ამის გაკეთება შეუძლებელია, იქ ჩვენ ბუნებრივია კონსტიტუციის წინააღმდეგ ვერ წავთ. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი. თბილისში ეს ცოტა ჩვენს ხასიათშიცაა, ტრადიციაშიცაა, კულტურაშიცაა, რა თქმა უნდა, ყველა უნდა იაროს მანქანით, ის მანქანა უნდა იყოს აუცილებლად ჯიპი. შინაგან საქმეთა სამინისტროს მეთოდით კი არა, რომ დავაჯარიმოთ ბევრი მძღოლი და ჩამოვართოთ მართვის მოწყობა, ეს სულელური მეთოდი არის. საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება არის ის მთავარი, ასე ვთქვათ, мотиваცია მოსახლეობისთვის მისი რაღაცა ნაწილისთვის. ყველა არასდროს არ გადაждდება საზოგადოებრივ ტრანსპორტზე. მაგრამ რომ მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილისთვის საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყოს კომფორტული, პირველ რიგში მიკროავტობუსების თემა ვახსენე, რომ ეს არასერიოზული არ მილიონიან ქალაქში მიკროავტობუსი იყოს გადაადგილების ძირითადი საშუალება, მოკლევადიან პერსპექტივაში ეს უნდა ჩაანაცვლოს ავტობუსებმა. და გარდა ამისა, გრძელვადიან პერსპექტივაში არის საუბარი ტრამვაიზე, რომელიც ძალიან ძვირიანი პროექტია და ეს ახლა 2 და 3 წლიან პერსპექტივაში არ მოხერხდება, მაგრამ არის ერთი გარდამავალი პუნქტი, რომელიც ავტობუსებს და ტრამვაის აკავშირებს, ეს არის სპეციალური დერეფნების, სატრანსპორტო დერეფნების მოწყობა ევროპაში, ვინც ყოფილა, დაახლოებით მიხვდება რაზეა საუბარი. ეხლა მაგალითად პეკინის გამზერზე გაკეთდა, ოღონდ ის ზოლითაა გამოყოფილი. ევროპის ქვეყნებში ეს გარდა იმისა, რომ ზოლითაა გამოყოფილი, დონე არის ამაღლებული ამ პირიქით დაწეული არის ქვევით, რომ კერძო ტრანსპორტი ტექნიკურად ვერ შეერევა, აი რომც მოუნდეს დარღვევა, ვერ დაარღვევს. ეს სატრანსპორტო დერეფნები უზრუნველყოფს იმას, რომ ავტობუსებს არ ეხებათ, საერთოდ შეიძლება გვერდზე იყოს საცობი, მაგრამ ავტობუსი ყოველთვის მოძრაობს ჩვეულებრივი დათქმული გრაფიკის მიხედვით და რაც განსაკუთრებით ჩვენთვის საინტერესო იყო, მე და დიმიტრი ლორთქიფანიძეც, რომელიც არის ჩვენი საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატი, ჩვენ მქონდა შეხვედრა გეგეგვი ჯგუფმა, მათ გვითხრეს, რომ ყველა ქვეყანაში ზუსტად იგივე სატრანსპორტო დერეფნები ისე არის ეს დაგეგმილი მისი ზომა, წონა და სიმაღლე, რომ ტრამვაის ინფრასტრუქტურისთვის გამოიყენება იგივე სატრანსპორტო დერეფნები. ანუ ის რომ ჩვენ ამ ავტობუსებს დავაყენებთ ორ კურდღელს ვიჭერთ, დავაყენებთ ამ სატრანსპორტო დერეფნებში, ამით მოვიგებთ იმას, რომ ავტობუსი გახდება თვითონ ძალიან კომფორტული გადაადგილების საშუალება და არ დაჭირდება გლდანი და საბუთოზე გამოსვლას 50 წუთი, მაგრამ იმავდროულად იქნება ეს ერთგვარად წინწაგდებული საქმე იმისთვის, რომ თავის დროზე ქალაქს მოემსახუროს ტრამვაის ინფრასტრუქტურა. City Park-თან დაკავშირებით გითხარით, City Park-ი ეს არის ჩვეულებრივი თაღლითური სქემა. რატომ არ უქმდება ეს ხელშეკრულება თუ ასეთი მარტივია ხელშეკრულების გაუქმება? იმიტომ არ უქმდება რაც გითხარით კაპტოპრელზე. ჩვენ შევეჩვიეთ უბრალოდ და არ გვიკვირთ, რომ 25 წელია საქართველოს მართავს ჩვეულებრივი ყაჩაღები, ბანდიტები და აი ხშირად მომიყვანია ეს მაგალითი რომ პუნქტებზე იყო საუბარი რომ ფული ძალიან დიდი ფული არის. არა, აბსოლუტურად სისულელი არის. City Park-ი ეს არის აი ბიზნესი, არ ვიცი ბიზნესთან რაიმე შეხება თქვენი ოჯახის წევრს თუ გქონიათ. აი თუნდაც მცირე ბიზნესი რო წარმოვიდგინოთ, ხო ადამიანს როცა საცხობის გახსნა უნდა, დაახლოებით რაღაცა უნდა იყიდოს იქ ღუმელი, რომელიც 1000-1500 დოლარი ღირს, მერე ფქვილი უნდა იყიდოს, მერე შენობა უნდა იქირაოს და რაღაცა დაახლოებით აბალანსებენ ხო რომ თუ დახარჯავ 2000 შეიძლება 2500 ერთ-ერთზე მოგება, უკვე არის ძალიან დიდი მოგება, ხო რომ თუ 100 ლარს დახარჯავ 100 ლარს. City Park-ი არის აი წარმოუდგენელი თავხედობა, როცა დანახარჯები რა არის, ხო იცით? საღებავი, რომელთაც დახაზებს მთელი თბილისი და 4 ცალი თუ 5 ცალი ევაკუატორი, რომელიც აქვს. საჯერიმოზე რომ შეიხედოთ, ღობეც არ არის მაგათი გაკეთებული, რაც არის ირგვლივ შენობების კედლები, აი ის არის, ანუ პრაქტიკულად ინვესტიცია არის 0-ის ტოლი და მოგებას ხსნიან ჰაერიდან ფულს ხსნიან. რას ნიშნავს ჰაერიდან მოხსნილი ფული? ყიდიან 300.000 კაცზე თუ 250.000 კაცზე 50 ლარიან აი ამ აბონემენტებს, რომელიც არის იმისთვის, რომ მიიღო კანონიერად პარკირების უფლება, პლუს ყოველდღიურად 5-დან 10.000 ლარამდე არის შემოსავალი ევაკუირებული მანქანებიდან. ესეთი ბიზნესი, როდესაც არსებობს ახლა, ხო ხვდებით, რომ არც ერთი კორუმპირებული მთავრობა მით უფრო ესეთი მტაცებელი, ვინც ეს ხელშეკრულება და უგულავა რუსთაველზე 16 სართულიანი კორპუსი დაანგრია და გამოაგდო იქიდან ხალხი და როგორ გონიათ ახლა, რომ ვიღაცა City Park-ს რომელიღაცა სხვა ქვეყნიდან ჩამოსულ ინვესტორს მისცა აქ წელიწადში 100 მილიონის გაკეთების საშუალება, ისე რომ თვითონ წილში არ უზის, ხო ყველა კარგად ხვდებით.
და დღეს რა თქმა უნდა წილში უზის მას ქართული ოცნება, მაგასაც PSP-საც, ავერსსაც, ლუკოილსაც და რომპეტროლსაც და საერთოდ ეს სოფლიოში არის აპრობირებული, ყველა მიცის რომ თუ არსებობს მონოპოლია, რა თქმა უნდა, იქ ხელისუფლება ზის წილში. მე უბრალოდ City Park-თან დაკავშირებით იმაზე მინდოდა აქცენტი გამეკეთებინა, რომ მოგება მონოპოლია ყველა ქვეყანაში არსებობს ამა თუ იმ ფორმით და ებრძვიან საგადასახადო და უბრალოდ იქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ შეიძლება 5-ან 7%-ით გადააჭარბონ საბაზრო ფასებს. რაც საქართველოში ხდება, ეს არის წარმოუდგენელი, პირდაპირ ყლეფა და აი ხშირად მithქვია, რომ არ დაესიზრებოდათ არც ჯაბაიოსელიას და არც ტარიელონიანს და ვინ იყო კიდე ცნობილი კრიმინალური ავტორიტეტები, ის მოგება, რასაც ნახულობს კახა ოქრიაშვილი, აი რაღაცა წვრილმანი ჯიბგირებად გამოიყურებიან ამ მონოპოლისტებთან და City Park-თან შედარებით. ეს არის ის ძირითადი პუნქტები, რომლითაც ჩვენ უნდა უზრუნველყოთ ის, რომ ამ ქალაქში კომფორტული გახდეს ცხოვრება, ოღონდ ამას სჭირდება სწორი თანმიმდევრული პოლიტიკა და ამას სჭირდება მერი, რომელიც არ იქნება არაკორუმპირებული, იმიტომ რომ რაც მე ხა თქვენ ჩამოგითვალეთ, ეს ნიშნავს იმას, რომ თბილისის მომავალი მერი დაახლოებით 20 მილიარდის ინდუსტრიას უნდა დაუპირისპირდეს. აი ეს შენებლობები, City Park-ები და კაპტოპრილები ერთად აღებული, ეს არის უზარმაზარი ჰოლდინგი, რომლებიც მრავალ მილიარდიან ბიზნესს აკონტროლებენ და მათ რო დაუპირისპირდეს თბილისის მერი, ეს თუ არ იქნა პოლიტიკური ფიგურა, რომლის უკანაც არის ძლიერი პოლიტიკური ძალა, მოხდება ის, რაც ხდება ნორმანდიის შემთხვევაში, როცა ძირითადად მისი მომხრეები სოციალურ ქსელში რითი ამართლებენ, რომ აი თვითონ ხო პატიოსანი კაცი არის და რა ქნას თუ ხელს აწერინებენ. ეს თბილისელებისათვის არაფერი დიდი შეღავათი და გამართლება არ არის. ბატონ გიორგი, წინა საარჩევნო პერიოდში მოსახლეობა ისმენს გაუთავებელ დაპირებებს, რომელიც ხშირად არ მართლდება. დღესაც მოვისმინეთ, ხო, გარკვეულწილად, რომ ჩვენი პოლიტიკური გუნდი გააკეთებს, გადადგამს ამ ნაბიჯს, გადადგამს შემდგომ ნაბიჯს, უკეთესობისკენ შეცვლის მომავალს თბილისელების და არა მარტო თბილისელების. მოსახლეობა რატომ უნდა გენდოთ თქვენ? კი, საინტერესო კითხვაა, ნამდვილად და აქტუალური ამორჩევლისათვის. ამორჩეველი მართლა დაიღალა იმით, რომ დაპირებებს ისმენს, მაგრამ შემდეგ ამ დაპირებებისგან არაფერი აღარ რჩება, ხო, საპნის ბუშტებივით ქრება. თუმცა ხშირად მოვისმენთ იმასაც, რომ დაპირებების გარეშეც არაფერი გამოდის, ხო? და თუ ასე ვთქვათ, ადამიანებისათვის მომხიბვლელი არ იქნა დაპირება და ისეთი რაღაც თუნდაც არარეალისტური, მაგრამ რაღაცა ისეთი ხიბლი თუ არა აქვს, მოკლედ იმ საარჩევნო კამპანიას აზრი არ აქვს. აი ძალიან რთულია მოძებნო ის შუალედი. მოძებნო შუალედი იმისა, რომ ისეთი რამ შესთავაზო საზოგადოებას დაპირების სახით ან იმის სახით, რომ ამას გააკეთებ ან ამ პრობლემას აი ამ კუთხით მოაგვარებ, რომელიც ელემენტარულად რეალობას შეესაბამებოდეს და თან ისე შეესაბამებოდეს ამ რეალობას, რომ ამორჩევლისათვის, ვთქვათ, მომხიბვლელიც იყოს, ანუ დამაჯერებელიც იყოს და სურვილიც გაუჩინოს, რომ მოვიდეს და მხარი დაგიჭიროს. ეს არის ის ოქროს შუალედი, რომლის მოძებნაც ყველაზე რთულია. ჩვენ ვცდილობთ და გვინდა რომ გარკვეულწილად პრეტენზია გქონდეს იმაზე, რომ აი ამ ოქროს შუალედს მაქსიმალურად უახლოვდებით. რა თქმა უნდა, იდეალური ალბათ ჯერ კიდევ შორს არის და მოსამომავლოდ არის, მაგრამ ყველანაირად ვცდილობთ და ანუ ჩვენი ამოსავალი წერტილიც ეს იყო, რომ არაფერი ისეთი დაპირებები არ შევქნათ, რომელიც ადამიანებს ძალიან მარტივად დაანახებს, რომ მაგ პოპულიზმის მეტი არაფერი არ არის. ანუ ყველა იმ თემაზე, რომელზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, ეს თემები არის უბრალოდ განხორციელებადი, ერთადერთი რამ ჭირდება. კეთილი ნება. ძლიერი პოლიტიკური ნება. ძლიერი პოლიტიკური ნება და კახა მახსენა ძლიერი გუნდი ამ ყველაფერს უკან. იმიტომ რომ ერთია შეეჭიდო ესეთ სირთულეებს და შეეჭიდო ამ კარტელურ მონოპოლიებს, შეეჭიდო ამ ყაჩაღებს და ამ ბრძოლაში გაიმარჯვო, ეს მეორე საკითხია. ბუნებრივია, რომ არ არის ძლიერი პოლიტიკური გუნდი შესუკან და ძლიერი ადამიანთა გუნდი, რომელიც პრინციპულად აქვს მიღებული გადაწყვეტილება, რომ იბრძოლონ იმისათვის, რომ თავის გეგმები განახორციელონ, მაშინ რა თქმა უნდა აზრი არ აქვს, მაშინ ნორმანდიას ვერ გაცდება თემა. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ დღეს ვისმენთ ისეთ დაპირებებს ძალიან ბევრი პოლიტიკური პარტიისგან, რომელზეც წინასწარვე ჩანს, რომ არაფრის განხორციელება არ უწერია, ხო? არ ჩამოთვლი ხა მე პარტიას, მაგრამ ნუ გვესმის ისეთი დაპირებები, რომ აი ცოტაც და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებიდან შეცვლიან საგარეო პოლიტიკას, შეცვლიან იქ საპენსიო პოლიტიკას და ადამიანებს იქ პენსიებს დაურიგებენ. ნუ აი ხა მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ადამიანებს აი ამდენი წლის
ამ მავლობაში რაც საქართველოს დამოუკიდებელი გახდა, გარკვეული გამოცდილება და უნარჩვევები გამოუმუშავდათ უკვე და გამოცდილება შეიძინეს ასეთ სისულელეებს და ასეთ აბსურდებზე, ასე ვთქვათ, იმედები აღარ დაამყარონ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ადამიანებმა დაინახეს, რაც მოხდა 2012 წელს, როდესაც მოვიდა ახალი ხელისუფლება ხელისუფლებაში და ისეთი დაპირებები გასცა, რომ აი ჩემი ჯიბიდან გადავიხდი ამას, იმას, იპოთეკებს დაგიფარავთ, ყველა თქვენს ვალს დაგიფარავთ, აბა მაცივარი გინდა, აბა სარეწი მანქანა გინდა, ანუ ყველაფერს გიყიდით, ყველაფერს გადაგიხდით და ადამიანებს ძალიან დიდ ნაწილს ჰქონდა იმედი, რომ ეს შეიძლება რეალობა ყოფილიყო. მადლობა ღმერთს, ესეც გავიარეთ ეს ეტაპი და ადამიანებმა დაინახეს, რომ არც ერთი თუნდაც მილიარდელი არ მოვა ხელისუფლებაში იმისათვის, რომ ჩვენი გადასახადები გადაიხადოს, ჩვენს მაგივრად ტელევიზორები იყიდოს, ჩვენს მაგივრად ჩვენი ასე ვთქვათ გვალები დაფაროს, ხო? და ყველამ დავინახეთ, რომ ეს ძალიან დაბიო პოპულიზმი იყო. და ანუ აწი არასოდეს ეს რაღაცებზე აღარ წამოვეკებით. აი ყოველი არჩევნებიდან არჩევნებამდე ეს გამოცდილება რაღაცნაირად მატულობს და ადამიანების ცნობიერებაც საცილებით უფრო პოლიტიკური თვალსაზრისით იხვეწება. და ადამიანების ეს ვთქვათ შეხედულებები ცოტა უფრო ობიექტური და კრიტიკული ხდება. უფრო და უფრო რთული ხდება ადამიანების აბსურდებზე წამოგება. ამიტომაც კიდევ ამბობ, რომ ადამიანები ჩვენ უნდა გვენდონ, ამორჩეველი ჩვენ უნდა გვენდოს, სწორედ იმის და გამო, რომ არც ერთი ჩვენს მიერ შეთავაზებული ინიციატივა, რომლის განხორციელებასაც ვპირდებით, არ არის განუხორციელებელი. არ არის ისეთ სირთულეებთან დაკავშირებული, რომელიც საჭიროებს რაღაცა, თქვათ, იმაზე უფრო მეტ თანხას, ვიდრე ბიუჯეტშია. რომელიც საჭიროებს, თქვათ, ისეთ საკითხის გადაწყვეტას, რომ მაგალითად, რომელიც უკავშირდება რაღაცა, თქვათ, რაღაცა უზარმაზარ თანხებს, ხო? თქვათ, როგორც არის იგივე პენსიების გაზრდა და ასე შემდეგ. ანუ ეს არის რეალისტური, ეს არის პოლიტიკურ ნებაზე დამყარებული, ის რომ მაგალითად ჩვენ ელემენტარულად მოვაგვარებ და თქვათ, იგივე ეკოლოგიაზე რომ ვთქვათ, ხო? ძალიან მარტივ რამეს ვიტყვით. წარმოიდგინეთ, ნახეთ, რომ შეხედოთ ყველაზე დიდი გამონაბოლქვი რომელ ტრანსპორტს აქვს, რომელიც მუნიციპალურია. ავტობუსებს, მიკროავტობუსებს, აი იმ ტრანსპორტს, რომელსაც წესით სახელმწიფო უდგას უკან, რომელსაც სახელმწიფო დოტაცია აქვს, რომელსაც სახელმწიფო დებს ფულს, მის ტექნიკურ უზრუნველყოფაზე სახელმწიფო თბილისის მერია და მერიის დაქვემდებარებაში მყოფი უწყებები არიან პასუხისმგებელნი მათ გამართულობაზე, ისინი ყველაზე მეტად ბოლავენ. ყველაზე დიდ გამონაბოლს გამოყოფენ, ყველაზე მეტად დაბინძურებენ გარემოს. Ну, ამას ხო ელემენტარულად პოლიტიკური ნება სჭირდება, ხო? რომ იმ მერიის სამსახურებმა, მერმა და აი ამ ორგანომ მოაწესრიგოს ის ინფრასტრუქტურა, რომელიც მის პასუხისმგებლობის ქვეშ არის, ხო? მეორე საკითხია უკვე, რასაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ყველა რეგისტრირებულ ავტომანქანას უნდა კონდეს ის კატალიზატორი, რომ ზოგადად პრობლემა მოგვარდეს. მაგრამ პირველ რიგში ხო მერიამ უნდა უზრუნველყოს ის, რაც არის ამ შემთხვევაში მისი პასუხისმგებლობა. ამას ხო არ ჭირდება მილიარდები, ამას ხო არ ჭირდება რაღაცა საოცარი რაღაც გარღვევები ეკონომიკაში და საგარეო პოლიტიკაში. ამას ჭირდება პოლიტიკური ნება, რომელიც თუ გავს, მაშინ განახორციელებ. თუ არა გაქვს, მაშინ იქნები ნორმალია. ბატონო კახა, მე არ მინდა ისე დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა, რომ არ შევეხოთ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს საკითხს, ეს არის ბაღების საკითხი. ბაღებს მიღმა დარჩენილი ბავშვები, რომლებიც ამ შემთხვევაში კი პასუხებთ არა მხოლოდ როგორც მერობის კანდიდატი, არამედ ბავშვის მამა, რომელიც დარჩა ბაღს მიღმა, ვერ გავიარეთ ეს ელექტრონული რეგისტრაცია. გადავამოწმეთ თბილისის ბიუჯეტი და ვინც მომიზადა ჩემი თანაშემწე სამჯერ დაუბრუნე უკან, რომ ციფრები მეგონა თავიდან რომ იყო მცდარი. დღეს თბილისის მერია რასაც იღებს ხელფასებს, პრემიებს, ბონუსებს, მივლინებებს, ეს არის საბავშვო ბაღებისთვის, ბავშვებისთვის წართმეული ფული. 2014 წელს, როდესაც მოვიდა ქართული ოცნება ხელისუფლებაში, ბაღების დაფინანსება იყო 79 მილიონი, შრომის ანაზღაურება იყო 40 მილიონი. წელს 40 მილიონი შრომის ანაზღაურება მერიის გაიზარდა 87 მილიონ ლარამდე, ხოლო ბაღების ანაზღაურება შემცირებული არის 79-დან 11 მილიონამდე. პირდაპირ ბავშვებისთვის წართმეული ფული ჩაიდეს ჯიბეში ხელფასების და პრემიების სახით. ამას დაემატა ის, რომ ბევრი ბაღი, სკოლებიც ასევე და პოლიკლინიკებიც იქნა პრივატიზირებული და დღეს ზოგან სასტუმრო ფუნქციონირებს და ზოგან კიდე სხვა დაწესებულება. ჩვენ გეგმის მიხედვით და ბიუჯეტის პროექტი ჩვენ 11 მილიონიდან უკვე უნდა გაიზარდოს 25 მილიონამდე ბაღების დაფინანსება, რაც საკმარისი იქნება ის, რომ პირველ ეტაპზე 2 ათეული ბაღი დაემატოს თბილისს
და რა თქმა უნდა ეს ინფრასტრუქტურის შექმნა უნდა გაგრძელდეს და გაძლიერდეს, იმიტომ რომ არა მარტო აი ეს საერთოდ ბაგაბაღების მიღმა დარჩენილი ბავშვები არის აუცილებელი, რომ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში მოხდეს, არამედ აუცილებელი არის ისიც, რომ კერძო ბაღების ინფრასტრუქტურასაც ჰქონდეს ალტერნატივა. ბევრი მიდის კერძო ბაღში, არა იმის გამო, რომ კერძო ბაღი ურჩევნია, უბრალოდ იძულებული არის, ამის გამოც ბევრი მიხდის და უნდა ითქვას, რომ ბაგაბაღები ხა ვიღაცისთვის შეიძლება ესეთი თემა არის პოლიტიკურად არაჟღერადი, მაგრამ თბილისელებს, თბილისის მერიისაგან რაც უნდათ, ბაგაბაღები არის ერთ-ერთი მთავარი სერვისი. ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც ადგილობრივ დონეზე უნდა გადაწყდეს და ამიტომაც ჩვენ ამ საკითხის მოგვარებისათვის მოვაკლებთ სხვა პუნქტებს თანხას და 11-დან 25 მილიონამდე გავზეთ ბაგაბაღების დაფინანსებას, რაც ძირითადად მოხმარდება ახალი ბაგაბაღების მშენებლობას. ძალიან დიდი მადლობა, მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. მე მინდა მოგცეთ შესაძლებლობა მიმართოთ თქვენს ამომრჩევლს, ბატონო გიორგი, გთხოვთ. ალბათ ყველაზე მთავარი თხოვნა და ყველაზე მთავარი ასე ვთქვათ ხედვა, რომელიც ამ შემთხვევაში არსებობს ჩვენი პარტიის მხრიდან და ჩვენი ბლოკის მხრიდან, ჩვენი გაერთიანებული ძალების შექმნილი ორგანიზაციის მხრიდან, არის ის, რომ ძალიან სერიოზული ყურადღება უნდა მივაქციოთ ამ არჩევნებს, როგორც გარკვეულ მოსამზადებელ ეტაპს გადამწყვეტი ბრძოლისათვის. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ ყველას, რომ ნუ შევხედავთ ამ არჩევნებს როგორც მხოლოდ რაღაც ლოკალური პრობლემების არჩევნებს და არამნიშვნელოვანს. ეს არის ამ შემთხვევაში გადამწყვეტი ფაქტორი იმ საკითხის მოგვარებისას, როდესაც ყველანი ვკითხულობთ გვეშველება თუ არა რამე. ეს ხო ყველაზე აქტუალური კითხვა არის დღეს საქართველოში, ხო? გვეშველება რამე. მე ყოველ დღე 20 ჯერ მაინც მისვამენ ამ კითხვას. და მე ვპასუხობ, რომ არა, არ გვეშველება არაფერი, ყოველ შემთხვევაში უახლოესი პერიოდი არ გვეშველება არაფერი, თუ თითოეულმა ჩვენმა მოქალაქემ არ გადაწყვიტა თავის თავში, რომ გააკეთოს არჩევანი არა იმის მიხედვით, როგორცაც აქამდე ვაკეთებდით, ან ბევრი ფულის, ან მხოლოდ ძალაუფლების და ასე შემდეგ კონტექსტში, არამედ გააკეთოს არჩევანი იქიდან გამომდინარე, სად არის ის რეალური პრობლემების მოგვარება, რომელიც მას ჭირდება უშუალოდ მის ქვეყანაში. სად არის ჩვენი ქვეყნის რეალური განვითარების პერსპექტივა? სად არის ჩვენი ქვეყნის განვითარების და ყველა პრობლემების მოგვარების პერსპექტივა? გააკეთოს არჩევანი იმის მიხედვით, სად სჯერა ადამიანების და არა იმის მიხედვით, სად აქვს მოლოდინი, თქვათ რაღაცა არარეალისტური დაპირებების შესრულებების. თუ ჩვენ იგივეს გავაკეთებთ, რასაც აქამდე ვაკეთებდით, მაშინ იგივეს მივიღებთ, რასაც აქამდე ვიღებდით. და შემდეგი 4 წელიწადიც ერთმანეთს ვკითხავთ ხოლმე, გვეშველება რამე და მივიღეთ პასუხს, რომ არაფერიც არ გვეშველება. გვეშველება მხოლოდ მაშინ, როდესაც ყველანი დავინახავთ, რომ ჩვენს ხელშია საშველი და არა იმაში, რომ ვიღაცა მდიდარი, არ ვიღაცა ძლიერი, არ ვიღაცა ცნობილი მოვა და ჩვენს პრობლემებს მოაგვარებს. ჩვენი პრობლემები შეიძლება მოვაგვაროთ მხოლოდ ჩვენ თვითონ და ჩვენ თვითონ შეგვიძლია მოვაგვაროთ პრობლემები არჩევნების გზით. გავაკეთებთ ამას, მაშინ გვეშველება და მაშინ შეიცვლება ბევრი რამ. არ გავაკეთებთ, ისევ იგივე არჩევას გავაკეთებთ, მაშინ დავსვამთ ისევ კითხვას, გვეშველება თუ არა რამე მომავალი წლების განმავლობაში. მე მინდა გისურვოთ, რომ ესეთი კითხვა აღარ დავსვათ აღარასოდეს. დიდი მადლობა, ბატონო კახა, თქვენს. გავაგრძელებ გიორგის თემას. ბევრი ადამიანი, ბევრი ამორჩეველი საზოგადოება ზოგადად ჩვენი ხალხი პოლიტიკოსებს საყვედურობს, დაანგრიეს ქვეყანა, სროდაპირებებს იძლევიან და ასე შემდეგ, მაგრამ ხალხმა უნდა გააცნობიეროს ერთი რამე, რომ თვითონ ჩვენი ხალხის როლიც არის ამ ყველაფერში ძალიან დიდი. იმიტომ რომ დღეს თბილისში არავის არ უნდა ამის აღიარება. შეიძლება რომ დაიაროთ მთელი ქალაქი, კარგმა საგამოძიებო ჯგუფმა ვერ დაძებნოს, ვინ აირჩია ნარმანია. დღეს ყველას ცხენია და არავის არ უნდა ამის თქმა, რომ აი 70% თბილისელებისას ხმა აქვს მიცემული ნარმანიაზე და თუ უგულავა როცა ანგრევდა ქვეყანას, უგულავას აძლევდი ხმას. ოცნება როცა მოვიდა, ნარმანიას აძლევდი ხმას. რატო უნდა გქონდეს პრეტენზია მერე ოპოზიციურ სპექტრთან და რატო უნდა გქონდეს პრეტენზია პოლიტიკურ პარტიებთან? შანსი თუ არ მიცა ხალხმა პოლიტიკურ პარტიებს, ოპოზიციის იმ ნაწილს, რომელიც მიშას დროს მიშას ებრძვა და ბიზნეს დროს ბიზნესს ებრძვის, რაღაცა პრინციპები გააჩნია. ჩვენ რა ვქნათ? ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ კრიტიკა და კრიტიკით ვაკრიტიკებთ. თუ ხალხი მოგცემს იმის საშუალებას ჩვენ მანდატს, რომ კრიტიკის გარდა დავკავდეთ კონკრეტული საქმეების კეთებით, მაშინ ამ კონკრეტულ საქმეებს, რაზეც დღესაც ვილაპარაკეთ, გავაკეთებთ. თუ ამის მანდატს არ მოგცემს, ლაპარაკით, ისედაც ვილაპარაკებთ და ჩვენ პოზიციას არ შევიცვლით, ბევრისგან განსხვავებით. მაგრამ თუ ხალხს უნდა რომ გადავიდეთ რეალურად ამ ყველაფრის განხორციელებაზე, მაშინ მანდატი უნდა მისცეს ოპოზიციის იმ ნაწილს, რომელმაც დაადასტურა გასული წლების მანძილზე, რომ ის არ არის შეუძლებელი არის მისი მოსყიდვა, მოგრთავა, მთავრობისკენ გადაბირება და ოპოზიციის ამ ნაწილში მე ვფიქრობ, ყველაზე უფრო მეტად გამოკვეთილი არის სწორედ ჩვენი ბლოკი ნომერი 3 დემოკრატიული მოძრაობა თავისუფალი საქართველო.
მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს გახდათ გადაცემა პოლიტიკური ასპექტები, მე დროებით გემშვიდობებით, ნახვამდის.